რეგიონული საინფორმაციო ცენტრებით არალეთში ჟურნალისტების ფიზიკურ შეურაცხყოფასთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებენ. რეგიონული საინფორმაციო ცენტრები ბრმობთ გორის რაიონის სოფელ არალეთში ჟურნალისტების სემიზფარს და მოვითხოვთ შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაუყოვნებლივ დაიწყოს მომხდარზე გამოძიება და დააკავონ ის პირები, ვინც ჟურნალისტებს პროფესიული მოვალეობის შესრულებაში ხელი შეუშალეს და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. მოუწოდებთ საქართველოს სახალხო დამცველს, ადგილობრივ და საერთაშორისო უფლებადაცვით ორგანიზაციებს სასწრაფო რეაგირება მოახდინონ აღნიშნულ ფაქტებზე ნათქვამიერ განცხადებაში.